ხშირად, ვინც აი ეგ ჯდებით. აი ესე ტოვებთ თქვი არა ადამიანებო თქვენ. ჭამთ, სვამთ და აჯვამთ. ხო. ხორები ხართ, ვიღაცა ხართ, ვინც აი ესე ტოვებთ ნაგავს. თქვენ ხართ არასწორები. ესე მარტივად შეგელოთ, აგეღოთ. გაგევლოთ სულ რაღაც 100-150 მეტრა. აი იქით არის სანაგვეურნე და ჩაგეგდოთ იქ. თქვენ ხართ ღორები, არასწორები და უპასუხისმგებლო ადამიანები, ვინც აი ესე ტოვებთ ხოლმე ნაგავს. დიდი ხის ქვეშ იყო ეს ნაგავი. აი აქ არის სანაგვეურნა, წარმოიდგინე. ესე მარტივად ჩაგეგდო. შენი ნაგავი, იდიოტი ხარ ვიღაცა ხარ, შენ თუ მე მიყურებ. და იცანი შენი ნაგავი.